I moklet magari wo yer. She's what I should is something more. This site dates back 8,000 years old. This is time period when first agriculture has been developed, and this architecture, what we can see here, is unique from this time period, at least for this region. It shows quite developed society which were planting of different vegetation, and we can see here domestication of different plants, different animals. And just here, a few kilometers from this side, we found traces of earliest wine. So this is, in some way, first village. This is one of the key to understand what happened in big human history when hunter-gatherers were transforming in first agriculture people. ეს ადრესამე წათმოქმედა კულტურა მიეკუთვნება შულავერ-შომუთეფეს კულტურას, რომლისთვისაც დამახასიათებელია წრიული სახლები. რაც საკმაოდ მნიშვნელოვანი და საინტერესოა, ჩვენ მივაკულიეთ აღნიშნულ ძეგლზე განსხვავებულ სამშენებლო ტრადიციას, რაც გამოიხატება საკმაოდ მასიური კედლებით, სამი მწკრივისგან შემდგარი აგურებით. ასევე აქ შიდა გამაგრებები, კონტრფორსები და საკმაოდ მასიური კედლები. მცირე ზომის სათავსოებიც აგებულია საკმაოდ სქელი კედლებით, თქვენ კარგად ხედავთ. ამიტომ ეს ამ კულტურისთვის წარმოადგენს საკმაოდ მნიშვნელოვან აღმოჩენას. საფხავის ქვედა და ზედა ქვა. აღნიშნულ ხელსაფხავით აქ იყრებოდა ხორბალი და შემდგომში ამ ორი ქვის მოზრაობის შედეგად ხდებოდა ხორბლის დავქვა. ეს გახლავთ ხელსაფქვავი, რომელიც მოპოვებული არის მაშავერას გორის არქეოლოგიური გათხრების დროს. Am ხელსაფხავის ეს ხელსაფხავი, როდესაც მოხდება მისი ამოღება ფენებიდან, მოდის ლაბორატორიაში. და ამის შემდეგ უკვე და არა მარტო ამ ხელსაფხავს, სხვა არტეფაქტებიც ასევე გადმოდის ლაბორატორიაში და ხდება ამ მათი მულტიდისციპლინური შესწავლა. Ჩვენი მეთოდის არსი მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ შევისწავლით სცენარის ტვრის მარცვლებს და ვცდილობთ და სხვა მიკროსკოპულ ნაშთებს და ვცდილობთ ამით აღვადგინოთ სურათი თუ იმ პერიოდის ადამიანი რითი იკვებებოდა, რას ამ კუნეულ მცენარეებს ხმარობდა და ასე შემდეგ. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ამ ხელსაფხავის შემთხვევაში გაგვიმართლა, იმიტომ რომ მას აქვს ძალიან დიდი ფორები და ეს არის კარგი, ასე ვთქვათ, რეზერვუარი ორგანული მასალის შესანახად.